10%-ია. თბილისში ამ დროისთვის არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა მიიღო 253.821 ამომრჩეველმა, რაც თბილისში ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 27.6%-ია. შეგახსენებთ, რომ 15 ივნისის არჩევნებზე თბილისში 15 საათის უბრალოდ 17 საათის მონაცემებით ამომრჩეველთა აქტივობა შეადგენდა 29.3%-ს. წარმოგიდგენთ ამომრჩეველთა აქტივობას დანარჩენი ოლქების მიხედვით. ყვარელი 29.4%, თელავი 26.5%, ახმეტა 36.9%, თიანეთი 42.9%, რუსთავი 26.9%, ცხეთა 36.3%, გორი 29.5%, თერჯოლა 41.3%, ბაღდათი 34.9%, ხონი 49.6%, ტყიბული 34.5%, ოზურგეთი 41.1%, ლანჩხუთი 41.9%, მარტვილი 27.9%, ფოთი 24.6%, ბათუმი 19.8%, ქობულეთი 20.9% და ბოლოს ხულო 35.9%. გაცნობებთ, რომ მას შემდეგ, რაც ცესკო მიიღებს საუბნო საარჩევნო კომისიების შემაჯამებელ ოქმებს, ეს დოკუმენტები აიტვირთება ცესკოს ვებგვერდზე results.cec.gov.g და ყველას ექნება საშუალება თვალი ადევნოს ამ პროცესს. ინფორმაციას კენჭისყრის დასრულების და ამომრჩეველთა საბოლოო აქტივობის შესახებ გაგაცნობთ ცხრის ნახევარზე, მას შემდეგ რაც დაიყურება.